ციკლური და სწორხაზოვანი დრო. ალბათ თითოეულ თქვენთაგან სტელიტატში ერთხელ მაინც უხდება ქალაქიდან სოფელში ან სოფლიდან ქალაქში წასვლა. შეამჩნევთ, რომ დროის მნიშვნელობა სხვადასხვაგვარია ურბანულ და აგრარულ სივრცეში. ქალაქში დროის ყოველ მონაკვეთს გარკვეული მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, სწავლა და სამსახური ყოველთვის კონკრეტულ დროს იწყება. შესვენებად საათის მიხედვით არის გაწერილი, იმის მიუხედავად წელიწადის რა დროა და როგორი ამინდია ამა თუ იმ დღეს. სოფელში დროისადმი დამოკიდებულება განსხვავებული აქვს, უფრო მეტი მნიშვნელობა დროის დიდ მონაკვეთებს ენიჭება, ვიდრე წუთსა და წამს. სოფელში სამეურნეო საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ყურადღება ექცევა წელიწადის დროს, განთიაც, ნაშუა დღეს ან წუხრს. ცოტა ვინმე თუ აკვირდება საათებსა და წუთებს, იმის გასარკვევად როდის გარეკოს საქონელი საძოვარზე, როდის მოწოლოს ძროხა ან როდის გავიდეს მინდორში სამუშაოდ. სამაგიეროდ ყურადღება ექცევა ამით, იმას, რომელიმე კონკრეტულ დღეს წვიმს თუ თაკარა მზეა. მეცნიერები განასხვავებენ დროის ორგვარ აღქმას, ციკლურს, წრიულს და სწორხაზოვანს. პირველი გაგების მიხედვით, დრო განმეორებადი ციკლების მონაცვლეობაა. დროის ასეთი გაგება დამახასიათებელი იყო მრავალი ძველი კულტურისათვის, მაგალითად ეგვიპტური, შუამდინარული, ინდური და სხვა. ასეთი აღქმა დროის ბუნებრივი ციკლების მონაცვლეობას და მუდმივ განმეორებადობას ეყრდნობა. მაგალითად, წელიწადის დროები, ოკეანის მიქცევა და მოქცევა, მდინარეებში წყლის დონის ცვალებადობა, მთვარის ციკლები და ასე შემდეგ. საზოგადოებები, რომლებიც დროის ციკლური აღქმით ხასიათება, ნაკლებად ზრუნავს წარსული შენახვასა და დამახსოვრებაზე, რადგან მათი აზრით ამ ქვეყნას ყველაფერი მეორდება. შესაბამისად, მომავალიც არ არის ზრუნვის საგანი, რადგან იქაც ყველაფერი წინასწარ განსაზღვრულია. ციკლური დროის კულტურები უმთავრესად აწყოზი არიან ორიენტირებული. დროისადმი დამოკიდებულება, ისევე როგორც კულტურის სხვა მახასიათებლები, ენაში ვლინდება. ქართულში სიტყვა წინ ასოცირდება მომავალთან, ხოლო უკან წარსულთან. როდესაც ადამიანს გამხნევება გვინდა, მას ვეუბნებით: უკან ნუ მოიხედავ, ყოველთვის წინ იყურეო. ამით გულისხმობთ, რომ იგი წარსულისაგან უნდა გათავისუფლდეს და მომავალზე იზრუნოს. მაგრამ ამასთანავე ქართულ ენაში გვაქვს სიტყვები გუშინ წინ, წინათ, რამდენიმე წლის წინ, რომლებიც წარსულ დროს უკავშირდება. შესაბამისად, აქ შეიძლება დავინახოთ დროის ციკლური აღქმის მაგალითი, როდესაც წარსული და მომავალი ერთი მთლიანობაა და რაც წინათ წარსულში იყო, ის დაგვხვდება წინ მომავალშიც. დროის ციკლური აღქმა განსაკუთრებით დამახასიათებელია იმ საზოგადოებებისათვის, რომელთა ცხოვრება და საქმიანობა მჭიდროდ არის დაკავშირებული დროის ბუნებრივ ციკლებთან. ურბანულ სივრცეში კი, სადაც საქმიანობის სხვა სფეროები განვითარდა, დროისადმი განსხვავებული დამოკიდებულება ჩამოყალიბდა, მაგალითად ვაჭრობა, ხელოსნობა, წარმოება. ასეთი გაგება გულისხმობს დროს, როგორც სწორხაზოვანს, წრფის, რომელსაც აქვს დასაბამი და დასასრული, ან სულაც უსასრულოა. ასეთი დრო შეუქცევადია, მისი დაბრუნება შეუძლებელია, შესაბამისად წარსულში ჩადენილი ქმედებებიც არ ექვემდებარება ცვლილებებს. ქართული ბორჯღალი მზის სიმბოლოა, რომელიც ამასთანავე დროის წრებრუნას გამოხატავს. ეს სიმბოლო გამოსახულია უძველესი პერიოდის რიტუალურ და საყოფაცხოვრებო ნივთებზე, შუა საუკუნეების არქიტექტურულ ძეგლებზე და თანამედროვე სახელმწიფო და სხვა სიმბოლიკაში. ამგვარად, სწორხაზოვანი დროის კონცეფციის ფარგლებში დროის სწრაფისვლა ძალიან მძაფრად განიცდება. წარსული მკაფიოდ არის გამიჯნული მომავლისაგან. იწყება ზრუნვა იმისათვის, რომ სამუდამოდ გასული წარსული დავიწყებას არ მიეცეს, იქმნება ისტორია. ამასთანავე დროის სწორხაზოვანი გაგება გულისხმობს, რომ მომავალი ადამიანებზე მათ საქმიანობაზეა დამოკიდებული, რაც ნაკლებად შეინიშნება ციკლური დროის კონცეფციაში. დროისადმი დამოკიდებულების მიხედვით განასხვავებენ ერთის მხრივ საზოგადოებებს, რომლებიც ტრადიციების შენარჩუნებისაკენ არიან მიდრეკილი, და მეორეს მხრივ საზოგადოებებს, რომლებიც სიახლეების დამკვიდრებას ანიჭებენ უპირატესობას. აღმოხდება მზედა ჩადის იგი, უბრუნდება თავის ადგილს და კვლავ იქიდან ამოფრწყინდება. სამხრეთისაკენ მიქრის ქარი, გაბრუნდება ჩრდილოეთისაკენ, ბრუნავს მიქრის ქარი და უბრუნდება ისევ თავის წრეს. ყველა მდინარე ზღვებისაკენ მიედინება, ზღვა კი მაინც არ აღივსება. მდინარეები საიდკენაც მიედინებოდნენ, კვლავ იქიდკენ მიედინებიან. რაც ყოფილა, იგივე იქნება და რაც მომხდარა, იგივე მოხდება. არაფერია მზის ქვეშ ახალი. ნახავენ რასმე და იტყვიან: აჰა, ახალი. მაგრამ ესეც ყოფილა ჩვენ წინარე საუკუნეში. ყოველივეს თავის დრო აქვს და ყველაფერს თავის ჟამია მცის ქვეშეთში. ჟამი შობისა და ჟამი სიკვდილისა, ჟამი დანგრევისა და ჟამი დანგრეულის აღმოფხვრისა, ჟამი მოკვდინებისა და ჟამი განკურნებისა, ჟამი ნგრევისა და ჟამი შენებისა, ჟამი ტირილისა და ჟამი სიცილისა, ჟამი გლოვისა და ჟამი ლხინისა, ჟამი ქვათა მიმოფანტვისა და ჟამი მათი შეგროვებისა, ჟამი მიჯნურთა პაიმნისა და ჟამი მათი გააყრისა.
ჟამი პოვნისა და ჟამი დაკარგვისა, ჟამი შენახვისა და ჟამი გაფლანგვისა, ჟამი დარღვევისა და ჟამი შეკერვისა, ჟამი დუმილისა და ჟამი უბნობისა, ჟამი სიყვარულისა და ჟამი სიძულვილისა, ჟამი ომისა და ჟამი მშვიდობისა, ყოველივე ერთ ადგილას მივა, ყველაფერი მიწისგანაა და ყველაფერი მიწად იქცევა. ეკლესიასტე.